790 ლარი ღირს ყველაზე ბიუჯეტური ნომერი ჯორჯიან პალასში. წამოდეთ ყველაფერი დაგათვალიერებინოთ და განახოთ რა შედის ამ ფასში. პირველ რიგში თქვენ დაგხვდებათ ძალიან მყუდრო, კომფორტული და ძალიან დიდი ნომერი, სადაც არის რა თქმა უნდა king size საწოლი, ძალიან რბილი მატრასით. ამის გარდა თქვენ დაგხვდებათ თქვენი პირადი ტელევიზორი, ჩაი, ყავა, წყალი და რუმ სერვისი. აქვე არის ულამაზესი აივანი, მაგრამ მაგას ცოტა ხანში გაჩვენებთ. წავედით განახოთ საპირპარეშო. აბაზანა არის განსაკუთრებით ძალიან კომფორტული და კარგი ზომის, ცალკე აბაზანა არის, რა თქმა უნდა და მოდით დავთვალოთ ხუთ ვარსკვლავიან სასტუმროში რამდენი პირსახოცი დაგხვდება. რა თქმა უნდა, აქ გვაქვს ბიდე და ბიდეს ცალკე პირსახოცია, ანუ ერთი. მერე მიდის ხელის ან სახის პირსახოცი ორი ცალი, აბაზანის ფეხის პირსახოცი ერთი ცალი, თვითონ საშხაპეს პირსახოცი არის ორი ცალი დიდი ზომის და ძალიან სასიამოვნოა, როცა ვხედავ, რომ ცალკე სახის პირსახოცებიც არის. კომფორტული პირსახოცების რაოდენობის გარდა თქვენ დაგხვდებათ ძალიან ბევრი მოვლის საშუალებებიც. და რა თქმა უნდა, მთავარი ხიბლი ამ ნომრის არის ეს უდიდესი აივანი. თქვენ უყურებთ პირდაპირ აუზს და ზღვას. კომფორტულესი ნომრის გარდა ამ ფასში შედის უგემრიელესი საუზმე ბუფეტის სახით ასევე შედის სამი სხვადასხვა აუზი: ღია აუზი, დახურული აუზი და აუზი მარილიანი წყლით. თქვენ გექნებათ წვდომა კერძო სანაპიროზე და გამოიყენებთ უკომფორტებელ შეზლონგს და ქოლგას. ამის გარდა ტერიტორიაზე დაგხვდებათ სავარჯიშო სივრცე, უფასო ბევრი აქტივობები და რა თქმა უნდა შეგიძლიათ ისიამოვნოთ აქაურობით და ულამაზესი ბუნებით.